შეიძლება თუ არა საქართველოსთვის ძალიან ხელსაყრელი იყოს. მოგესალმებით, მიესალმები ტელემაყურებელს. ნატოს ყოველი სამიტი ბუნებრივია გარკვეულ მოლოდინებთან არის დაკავშირებული, მაგრამ სამიტი არის უბრალოდ ფორმალური ღონისძიება, რომელიც ასახავს რეალურ მდგომარეობას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში მიმდინარე პროცესებზე. დღეს, როგორც არასდროს, საქართველო ახლოს არის ნატოში გაწევრიანებასთან, არა მარტო იმიტომ, რომ საქართველომ ამისთვის ბევრი გააკეთა, არამედ ფლერად გლობალური კონტექსტი არის ხელსაყრელი ამისთვის და ამ გლობალური კონტექსტის ამოსავალი წერტილია ის, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, ფლერად დემოკრატიული საზოგადოება თავის მთავარ საფრთხედ და გამოწვევად აღიქვამს რუსეთს და მის აგრესიულ რევიზიონის იმ საფრთხეებს, რომლის პირველი გამოვლინება სწორედ 10 წლის წინ მოხდა საქართველოში რუსეთ-საქართველოს ომის სახით, რასაც უკვე მოყვა შემდგომი განვითარებები. და სწორედ ამ 10 წლის განმავლობაში საქართველოსთან დაკავშირებით ნატოს ალიანსმა მიიღო გადაწყვეტილება ბუხარესტის სამიტიდან მოყოლებული, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. აქ ახლა მნიშვნელოვანი ეტაპი დგება ის, რომ კონსენსუსი გაწევრიანებაზე არსებობს. ახლა საჭირო არის პოლიტიკური გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გახდება საქართველოს სტატუს წევრი და ამ მიმართულებით ეს სამიტი შესაძლებელია იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა უფრო მნიშვნელოვანი იქნება ამ სამიტის შემდგომ რა პროცესები განვითარდება და როგორ განხორციელდება გაწევრიანება, რეალური გაწევრიანება. რაც ეხება რუსული მედიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რომელიც ეყრდნობოდა ბრიუსელში დიპლომატიურ წყაროებს. როგორ ფიქრობთ, რეალურია თუ არა ეს ინფორმაცია და ამ შემთხვევაში ვთქვათ რუსების შიში ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე გაზრდილია თუ არა? რუსების შიში იზრდება იმასთან დაკავშირებით, თუ რაც უფრო მეტი ხარისხის დემოკრატია არის მათ საზურებთან. ეს არის მთავარი საფრთხე პუტინის რეჟიმისთვის. აქედან გამომდინარე, ხა რუსულ შიშებზე საუბარ, ჯობია ჩვენ უფრო კონცენტრირდეთ იმაზე, თუ რა არის რეალისტური. რუსული პროპაგანდა კიდევ ერთხელ ცდილობს რაღაც არარსებული საკითხიდან საფრთხობელას შექმნას. ეს მათი ჩვეულებრივი მეთოდი არის. რაც შეეხება მაპის გარეშე საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, ამაზე საკმაოდ დიდი ხანია მიდის მსჯელობა. ბოლო მინისტერიალის კომუნიკეებს, სამიტის კომუნიკეებს თუ გადახედავთ, იქ ცალსახად წერია, რომ საქართველოს აქვს ყველა ინსტრუმენტი, რათა გახდეს ამ ორგანიზაციის წევრი. ის ინსტრუმენტები, რაც დღეს საქართველოს აქვს, ეს არის SNGP, ანუ ეს განსაკუთრებული პაკეტი, ასევე ყოველწლიური სამოქმედო გეგმა, თავისი შინაარსით და დატვირთვით გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე ფორმალური, ეგრეთ წოდებული მაპი. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი ექსპერტი, სპეციალისტი და პოლიტიკოსი თვლის, რომ დღეს საქართველოს არ ჭირდება რაღაც დამატებითი ფორმალური მექანიზმი, რომლის კრიტერიუმები უკვე ისედაც შესრულებული აქვს საქართველოს, და საქართველოს მზად არის, რომ დაიწყოს უკვე გაწევრიანებასთან დაკავშირებული მოლაპარაკებები, რაც საბოლოო დაგვირგვინდება ჩვენი ამ ორგანიზაციაში წევრობით. თქვენ ახსენეთ საუბრის დასაწყისში გლობალური კონტექსტი. აი ამ გლობალური კონტექსტიდან გამომდინარე, ელოდებით თუ არა, რომ ეს სამიტი საქართველოსთან დაკავშირებით შეიძლება აღმოჩნდეს პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად? პოლიტიკური გადაწყვეტილება გაწევრიანება წევრობაზე, როგორც გითხარით, 10 წლის წინ იყო მიღებული. აქ ახლა საუბარი არის პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე, როგორ განხორციელდეს გაწევრიანება. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება შენდება ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, აგურ-აგურ, და ეს სამიტი შეიძლება იყოს სწორედ აი მნიშვნელოვანი აგური, რომელიც უკვე მთლიანად ამ პოლიტიკურ კონსენსუსს მიიყვანს მის დამასრულებელ ფაზაში. რამდენად ეს ესე იქნება, წინასწარ ძნელი თქმელია, ეს დამოკიდებული არის იმაზე, თუ რა ნაბიჯები გადადგა საქართველოს ხელისუფლებამ, როგორ იმუშავა ორმხრივ ფორმატში სხვადასხვა დედაქალაქებთან. ასევე ზოგადი კონტექსტი, იმიტომ რომ ნატოს დღის წესრიგში საქართველოს გარდა ბევრი სხვა საკითხი არის, რომელიც თვითონ შიგნით ნატოს გაძლიერებას ეხება. არის გარკვეული უთანხმოებები ქვეყნებს შორის, ასევე თვითონ ტრამპის ფაქტორი და ის ახალი მოლოდინები, თუ რას ელის ალიანსი ნატოს აი ამ სამიტისგან, თვითონ როგორც ალიანსის გაძლიერების კუთხით. ეს ბევრი ფაქტორი არის, რომელიც ყველაფერი გასათვალისწინებელია, მაგრამ ასევე
სტრატეგიულად შავი ზღვის უსაფრთხოება, რუსეთის გამოწვევები, ნატოს სამხრეთი ფლანგი, ეს ყველაფერი არის ის ფაქტორები, რომელიც საქართველოს აძლევს ძალიან კარგ შესაძლებლობას, რომ გამოიყენოს ყველა ეს კომპონენტი ამ გეოპოლიტიკური კონტექსტის ჩვენი ნატოში გაწევრიანებისთვის. მადლობა საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტს ბათუ ქუთელიას, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. დღის ამბები 2 საათზე ამით დასრულებულია. შევხვდებით ზუსტად 4 საათზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ სამთავრობო ცვლილებებზე და დღის სხვა აქტუალურ თემებზე.